საქართველოს მასშტაბით 2022-2023 აკადემიური წლის მანძილზე გაწეული საქმიანობის მიხედვით 43 სკოლიდან 5 გამარჯვებულ შორის ქალაქ ბოლნისის ნომერ მე-5 საჯარო სკოლა დასახელდა და ყველაზე დემოკრატიული სკოლის სტატუსით დაჯილდოვდა. Ამასთან დაკავშირებით მუნიციპალიტეტის მერმა განათლების, კულტურისა და სპორტის სამსახურის უფროსთან და ადგილობრივი რესურსცენტრის ხელმძღვანელთან ერთად სკოლის პედაგოგებსა და მოსწავლეებს მიღწეული წარმატება მიულოცა და საჩუქრად ინტერაქტიული დისპლეი გადასცა. Აღსანიშნავია, რომ დემოკრატიული სკოლების გამოფენა კონფერენცია USAID-ის სამოქალაქო განათლების პროგრამის ფარგლებში წელს პირველად გაიმართა. Გამოცხადებულ კონკურსში წლის საუკეთესო დემოკრატიული სკოლა გაიმარჯვა ქალაქ ბოლნისის ნომერ მე-5 საჯარო სკოლა. Მინდა თვითონ მათგანს მიულოც ძალიან დიდი წარმატება, სკოლა და მისი ხელმძღვანელობა აკეთებს ყველაფერს, რომ მიიღონ მსგავსი ჯილდოები და მიაღწიონ ბევრ წარმატებას. Როდესაც მივიღეთ ეს სტატუსი, იყო ძალიან სასიამოვნო, თვლი რომ ეს არის საპასუხისმგებლოც, იმიტომ რომ ეს ერთგვარად გავალდებულებს კიდეც შეინარჩუნო ეს სტატუსი, გაქვს უფრო მეტი პასუხისმგებლობა. Მადლობას ვუხდი თითოეულ ჩემს სკოლის წარმომადგენელს, თითოეულ სტრუქტურულ ერთეულს. Ეს ყველას ერთობლივი მუშაობის დამსახურება. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ბედნიერი დღე მე-5 საჯარო სკოლის ცხოვრებაში. სკოლამ გაიმარჯვა სამოქალაქო განათლების პროექტში, რომელსაც ატარებდა USAID-ი. Да, мой повадцлис, ყველაზე დემოკრატიული სკოლის ტიტული, რისთვისაც მადლობა მინდა გადაუხადო მთლიანად სასკოლო საზოგადოებას, მოსწავლეთა თვითმმართველობას, სამოქალაქო განათლების კლუბს და აღნიშნული წარმატების საპასუხოდ ბოლნისის მერიამ გადადგა ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი ნაბიჯი და სკოლა საჩუქრად გადასცა ეგრეთ წოდებული ჭკვიანი დაფა.